ევროკავშირის გრანტი გოეთეს ინსტიტუტთან ერთად შემოქმედებითი კომპასი საქართველო ამის თაობაზე გასაჭიროება თანხმობა პროექტი ნანახი გაქვს წარმოდგენილია გრანტი მოკლედ გეტყვით რასაც შეეხება ეს გახლავთ ესე იგი ფიზიკური ინფრასტრუქტურის აღრიცხვის განხორციელების მხარდაჭერის შესახებ და რას მოიცავს ეს გრანტი მოკლედ აგეხსნით ეს არის ესე იგი მუნიციპალიტეტში არსებული კულტურული ობიექტების აღმოსხვა, აღრიცხვა დეტალურად იქნება სპეციალური ფორმები, რომლის მიხედვით მოხდება შევსება და ამიმების აღრიცხვა ყველა ობიექტის, მოექცევა ერთ სისტემაში და შემდეგ მოხდება მათი რუკაზე დატანა. ეს არის პირველი ეტაპი. ეს არის 5000 ევროიანი გრანტი. შემდეგ იქნება მეორე ეტაპი. თუ რა თქმა უნდა ამ პირველ ეტაპს განვახორციელებ წარმატებით. მეორე ეტაპი არის 8000 ევროიანი გრანტი. ესეც რაღაც მსგავსი თემები იქნება ზუსტად ჯერ არ ვიცით, მაგრამ მესამე ეტაპი, რომელიც იქნება 50000 ევროიანი გრანტი. ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ ამ გრანტით გარემონტდეს ბალის კულტურის სახლის დარბაზი, რა თქმა უნდა, ეს თანხარე ყოფა და დაემატება შემდგომ. ანუ თუ სამი ეტაპი გადავლახეთ წარმატებით, ბალის კულტურის სახლის რეაბილიტაცია მოხდება ამ გრანტიდან გამომდინარე. ჩვენ დღეს ნებართვის პირველ ეტაპზე, ეს არის 5000 ევროიანი გრანტი.